გამოიყენეს, არ ვიცი რა სახის, რამდენი სახის, ასე ვთქვათ, საბრძოლო ტექნიკა თუ შეიძლება ასე ითქვას, მხუთავი გაზები, ხმოვანი რაღაცა სიგნალს, რა ქვია, სიგნალები და ასე ვთქვათ, ადამიანებს არ მისცეს იმის საშუალება, რომ ერთი სასვლელიც ქონოდათ, რომ გარიდებოდნენ ამ იმას, მხოლოდ მიზეზი იყო და მიზანი იყო, რომ დაესაჯათ. აქ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანები იყვნენ იმ ღამეს ჩვენ ასე ხედავდით, ასე ვთქვათ, აქციის დროს, იგივე, რა ვიცი, ქალბატონი ნონა, ბატონები აც გარდაცვლილი, გოგი ქავთარაძე, დიმა ჯაიანი, სოსო ჯაჭვლიანი, ლუკა კურტანიძე და ბევრი, რომლებიც ასე ვთქვათ, თამაზ მეჭიაურიც მახსოვს, რომ იყო აქ აქციის დროს და როდესაც დაიწყო დარბევა, ვისაც ასე ვთქვათ, წაელეწებოდნენ თუ შეიძლება ასე ითქვას, იჭერდნენ, ხელებზე უკეთებდნენ პლასმასის მარყუჟებს, მახსოვს ლუკა კურტანიძეს რამდენიმე გაუკეთეს, ეთყობა იფიქრეს, რომ ეს ერთს გაწყვიტავსო და ასე ვთქვათ, მე მოხდა ისე, რომ ეს ყველა ხალხი შერეკეს ოდიში იმ ადამიანებთან, რამ გამოთქვისეს, რომ პირდაპირ მნიშვნელობით რუსთაველის კინოთეატრში და იქ აგრძელებდნენ ამ ადამიანებზე, ასე ვთქვათ, ფიზიკურ ზემოქმედებას. აქედან შემდგომ ჩვენ მის მოვახერხეთ და ასე ვთქვათ, გავედით, შემდგომ ამ დამტრეულ, დასახიჩრებულ ადამიანებს ეზიდებოდნენ პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ სიცოცხლის ნიშანი ძალიც აღარ ჰქონდათ დარჩენილი რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ჩვენ იქ ვიყავით დილის საათებში, უკვე იქ მოყავდათ სასწრაფო მანქანები და ამისი კადრები არსებობს. როცა გაივსო, ასე ვთქვათ, პალატები დამტრეული ადამიანებით, მე უკვე უკაცრავად და იატაკზე პირდაპირ მნიშვნელობით ყრიდნენ ამ დამტრეულ ადამიანებს, სისხლში იყო ყველაფერი მოსრული და მაშინ ჩვენ ვთხოვეთ ადმინისტრაციას, პირადად მე ვიყავი შესული და უთხარი, რომ იქნებ საფენები, ადიელები რაღაცა გამოიტანოთ და იატაკზე დააფინოთ, რომ აქ მაინც დააწვინოთ ეს ადამიანები მეთქი და მოკლედ კატასტროფული მდგომარეობა იყო, მახსოვს დილით გამთენიისას მოვიდა სადღაც 4-5 საათი იქნებოდა ირაკლი ბათიაშვილის მეუღლე ქალბატონი მაია, რომელიც იყო ძალიან აღელვებული და ასე ვთქვათ, ხმამაღალი ხმით ეკითხებოდა ამ სპეცრაზმელებს, ყველას ვისაც მიუწვდებოდა ხმა, რომ ირაკლი სად არის, იმიტომ ირაკლი და არაერთი ადამიანი იმ ღამეს ზოგი მოიპარეს, ზოგი წაიყვანეს სადღაც ქალაქგარეთ, სასაფლაოებზე დაყარეს, დატოვეს და რა ვიცი და ასე ვთქვათ, ამ ქალბატონთან ძალიან უხეში საუბარი ჰქონდათ ამ სპეცრაზმელებს. მე რა თქმა უნდა ჩავერი და უთხარი, რომ კაცო, ქართველები არა ხართ, ქალბატონია როგორ ელაპარაკებით, თან უთხარი, რომ ირაკლის მეუღლეა, მეთქი მაინც იფიქრე გენერალი კაცია, გაჭრის რაღაც ამათან მეთქი და მოკლედ ისეთი აგრესია იყო იმათგან, ასე ვთქვათ, ეს ხელკეტი დუბინგა ეგრეთ წოდებული კარგად მითავაზეს, მაგრამ რა ვიცი, თუ შეიძლება ითქვას, გადავრჩილ სერიოზულ დაზიანებას. მოკლედ აი ესეთი იყო მთელი ლაიტმოტივი ამ ყველაფერს. შემდგომ გათენდა და გავიგეთ ყველამ, რომ რუსთაველის, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, მაღაზიის სახურავზე იპოვეს ორი ადამიანის გვამი, სულიკო ასათიანის და ნიკა კვინტრაძის გვამები